მაღლა მთები და გორები, დაბლა ყვავილთა ნოხები, ჭიუხები და ლოდები, ცას უერთდება კოშკები, ტბები ფერადი სამია, თეთრი, ცისფერ და მწვანეა, გზამ უკვე თითქოს დაგლია, ნახვა კი უფრო გწადია. ჰაერი წმინდა სამო, გულს რომ ედება მალამო, ძველი მზე ცივი საღამო, ემოციებმა ამავსო. ახ, კაცს აქვს გული რკინისა, ძლიერ ხევსურთა ჯიშისა, ამ მთის შემყურე იცნობე, წინაპარ ცისხლის ყირილსა. ვაჟკაცად მოვლინებულა, ანადორელი მცხოვრებნი, სადაც მზე ორჯერ ამოდის, უკვდავ იგი სოფელი, მიცუს კოშკებზე ჯიხვილით, თუ აცოცდები გულადად, ნახაო რა არის სიმტკიცით, დროს და მტერს უძლო უძრავად. ვაჟასაც მინდა რომ უთხრა ერთი, ორი, 20 სიტყვა, ახლა კი მივხვდი ვაჟაო, რა მოგცა შენ ეგ ძალაო, დღემ თავის ენა გაგანდო, გაგხადა თვისი მამაო. ეფერებოდი ყვავილებს, შლის მუქსაც ჩვენ რომ ვაპირეთ, ფეხით დელავდი გზაცვლილებს, თანასწავლიდი ხმაცვილებს, მეც ამეხილა თვალები, მიგიხვდი გულის დარდები, გაცოცხლდა შენი გმირები, გველის მჯამელად ვიქეცი. მესმის ცხოველის ფრინველის, არაგვის ქარი დინების, ბედნიერი ვარ უსაზღვროდ, მადლობა მისთვის უფალო.